Amarjoba tetershia solidarobis dro tv 4-se da gadatsemas gauzgobi me David Akhlediani. Ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ პოლიტიკოსი დიმიტრი ლორთქიფანიძე. Გამარჯობა ბატონ დიმიტრი, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. Gushin țin, ce am obținut Moscovidan, sadat ca imarta sa prezidentul Arceunebi, ruseci, ta gamarjobulic nobili, esaris Vladimir Putini, ta ratom vicep am sakit hit Quentin Saubers. Garda Rusetisa, arceunebi chatardeba aseve maishi Evrokavshirshi, shemdeg ukve oktombershi chventan aris saparlamento arceunebi da aseve sakmaot mnishnelovani saprezidento arceunebi gaimarteba Amerikis Sheertebul Shtatebshi 5 noembers. Ეს არის პოლიტიკური ცენტრები, სადაც ჩვენს, ასე ვთქვათ, როგორც რეგიონალური მოთამაშე და ესეთი მნიშვნელოვანი საკვანძო ქვეყანა ჩართული ვართ ამ გეოპოლიტიკაში. Და შესაბამისად მოსალოდნელია ძურებიც, თუ კი იქნება ცვლილებები, როგორც ევროკავშირში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში. Ბატონ დიმიტრი, თქვენ როგორ შეაფასებდით თავად რუსეთში ჩატარებულ საპრეზიდენტო არჩევნებს? Უშუალოდ მონაწილეობდით, საერთაშორისო დამკვირვებლის სტატუსით იყავით, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და საინტერესო იქნება თქვენი შეფასება ზოგადად აი ამ საკითხზე. Მოგესალმებით, ბატონ დავით, დიდი მადლობა, მინდა მოგახსენოთ გადაცემაში მოწვევისთვის, მინდა ჩვენს ძვირფას მაყურებელს მივესალმო. Ნამდვილად თქვენ ძალიან სწორად დასვით აქცენტები იმასთან დაკავშირებით, რომ 2024 წელი არის გლობალური არჩევნების წელი მთელ მსოფლიოში. Დაახლოებით 70 საარჩევნო წერტილი, ასე ვთქვათ. Tu Ucraina s-ar mai putea uitați la ce a făcut, საქართველო რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ არჩევნებს ელის ოქტომბრის ბოლოს მოიხსენებათ და ამ წლის განმავლობაში მიმდინარე არჩევნები ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნების ჩათვლით, რომელიც ნოემბერში გაიმართება, რა თქმა უნდა, ჩვენთვის გეოპოლიტიკური მნიშვნელობის არის, ვინაიდან საქართველო უნდა ნახოს თავისი როლი, ადგილი, ფუნქცია თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობათა სისტემაში და ბუნებრივია რუსეთის ფედერაციაში მიმდინარე საარჩევნო ბატალიები, რომელშიც პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა მოლოდინი იმის რომ სხვა გახდებოდა პრეზიდენტი, რა თქმა უნდა არ ყოფილა, მაგრამ აქ განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება სულ სხვა ფაქტორს. Პირველ რიგში ენიჭება ფაქტორს, რომლითაც უნდა განსაზღვრულიყო რუსეთის ფედერაციაში მცხოვრები ელექტორალურ ასაკს მიღწეული ადამიანების განწყობა თავად რუსეთის სახელმწიფოს მიმართ, მისი სუვერენიტეტის მიმართ, პრეზიდენტის მიმართ მხარდაჭერა ამ შემთხვევაში არ გულისხმობდა მხოლოდ პრეზიდენტის არჩევას მათ მიერ, არამედ რა თქმა უნდა გულისხმობდა, შეძლებდა თუ არა რუსეთი დემონსტრირება მოეხდინა მთელი მსოფლიოსთვის, რამდენად კონსოლიდირებულია საზოგადოება, რამდენად მზად არის საზოგადოება გაუწიოს ანგარიში ყველა იმ გამოწვევას, რომელიც რუსეთს, რა თქმა უნდა, ეგზისტენციალური საფრთხეების წინაშე აყენებს, ვინაიდან მის წინააღმდეგ 50 არამხოლოდ არა მეგობრულად განწყობილი სახელმწიფოა და მათ შორის ეს სახელმწიფოები, არამედ ომობს 50 სახელმწიფო თავისი სამხედრო ბიუჯეტით, თავისი ტექნიკური მხარდაჭერით, თავისი გეოპოლიტიკური მისწრაფებებით და ეს ყველაფერი ხდება უკრაინის ტერიტორიაზე და ძალიან სამწუხაროა, რა თქმა უნდა, თანამედროვე ისტორიული რეალიების გათვალისწინებით წარმოვიდგინოთ ის თუ რამდენად ტრაგიკულია თავად უკრაინელი და რუსი ხალხისთვის თქვათ ამ ომში მონაწილეობა ერთმანეთის პირისპირ, როდესაც სიდოროვი პირობითად უპირისპირდება სიდორენკოს და ერთი გვარის და ერთი წარმომავლობის ადამიანები, ასე ვთქვათ, უპირისპირდებიან ერთმანეთს, მაგრამ ასეთი დაუნდობელი და სასტიკია გეოპოლიტიკა, რომელსაც არ გააჩნია მორალი. ამ შემთხვევაში ბრიტანული ნეოიმპერიალისტური ზრახვები ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის ერთობლივი ძალისხმევა მიმართულია იმისკენ, რომ რამენერად მოხდეს და მომხდარიყო უფრო სწორად, იმიტომ რომ ეს ფაქტი ვერ შედგა რუსეთის, ასე ვთქვათ,
ბიუჯეტის, მისი სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური მდგრადობის შერყევა და საბოლოო ჯამში ეს ძალიან მძიმე სახიფათო გეოპოლიტიკური ექსპერიმენტი არ შედგა კი არა და მეტიც, ამან გამოიწვია სრულიად ახალი შესაძლებლობების ფანჯრების გახსნა თავად რუსეთის ფედერაციაში, რომელიც გადაერთო სამხედრო, ასე ვთქვათ, საომარ ეკონომიკურ რელსებზე და დიდი ხანია უკვე რეალურად, ესე იგი, მან ამოქაჩა თავისი ეკონომიკა, გახდა ევროპის პირველი ეკონომიკა, მსოფლიოს მეხუთე ეკონომიკა და თქვენ წარმოიდგინეთ, უკვე ევროკავშირი იძულებული გახდა ის რამდენიმე დღის წინ გაკეთდა განცხადება, რომ კონსოლიდირებული სამხედრო ბიუჯეტის წარმოების შესახებ და სამხედრო ეკონომიკის დეკლარირება მოახდინა ევროკავშირმაც, რომ იმდენად უკვე ეგზისტენციალური არის ეს ომი და ეს დაპირისპირება გლობალური დასავლეთისთვის, რომლის წიაღში იგივე გერმანიას მაგალითად ეკონომიკური სერიოზული კოლაფსი ემუქრება. Თქვენ მოგეხსენებათ, რომ გერმანიაში ყოველდღიურად იხურება მცირე და საშუალო ბიზნესი, მსხვილი ბიზნესები გადიან ქვეყნის ფარგლებს გარეთ, მაგალითად Porsche-ს კონცერნმა მიიღო გადაწყვეტილება და მთლიანად პროექცირდება ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამერიკის კონტინენტზე გადადის. ერთ-ერთი რჩება Audi, ჯერჯერობით ყველაზე მსხვილი, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი წარმოებებიდან, რომელიც ჯერჯერობით აგრძელებს, ასე ვთქვათ, მოქმედებას. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ჩრდილოეთ ნაკადი 2-ის ერთ-ერთი განტოტება ჯერ კიდევ მოქმედებაში შესაძლებელია აღმოჩნდეს და ჩაერთოს და რაღაცა რეანიმირება მოახდინოს ჩამოშლის პირას მდგარი ევროპული ეკონომიკისთვის, სამწუხაროდ პასუხი არის ძალიან ხისტი, ძალიან მკაცრი, ძალიან დაუნდობელი და ამ ყველაფერს უკან დგას ლონდონისა და ვაშინგტონის დიქტატი, რომ ბრძოლა უნდა გაგრძელდეს, უნდა მოხდეს შეიარაღება, უნდა მოხდეს დამატებითი ასკნებების გამოყოფა, რაც, როგორც მოგახსენეთ, ძალიან კონტრპროდუქტიულია მთლიანად, ესე იგი, გლობალურ დასავლეთისთვის. დაუბრუნდეთ რუსეთის ფედერაციაში მიმდინარე არჩევნებს. Როგორც მოგახსენეთ, ეს იყო არ იყო მხოლოდ პრეზიდენტის არჩევნები, არამედ ეს იყო დემონსტრირების შესაძლებლობა, თუ რამდენად ხარდაჭერილი იქნებოდა თავად საპრეზიდენტო ინსტიტუტის არჩევნები საზოგადოების მხრიდან და რაც ქნებოდა ერთგვარი რეფერენდუმი და პასუხი გლობალური დასავლეთისადმი, რომ რუსეთის ფედერაციის 99 სუბიექტი გაერთიანებულია თავისი სახალხო ადამიანური რესურსით და მზად არის დაანახოს მსოფლიოს თავისი კონსოლიდირებული ხასიათი. Ამ მიზნით მსოფლიოს 109 ქვეყნიდან იქნა მოწვეული სადამკვირვებლო მისიები, მათ შორის შეერთებული შტატების, ესპანეთის, საფრანგეთის, იტალიის, გერმანიის, პორტუგალიის, სამხრეთ კორეის, მე აღარ საუბრობ საერთოდ ბრიქსის ქვეყნების წარმომადგენლებზე. შემიძლია თამამად გითხრათ, რომ აი ამ არჩევნებში რუსეთის ფედერაციის საპრეზიდენტო არჩევნებს აკვირდებოდა თანაბარი წარმომადგენლობითი უფლებამოსილებით, როგორც ნატოს წევრი ქვეყნების წარმომადგენლები, ასევე ბრიქსის წევრი ქვეყნების წარმომადგენლები და შოსის წევრი ქვეყნების წარმომადგენლები. ძალიან ნიშანდობლივი აღინიშნოს, რომ საქართველოს წარმოადგენდა ორი არასამთავრობო ორგანიზაცია და ერთი პოლიტიკური ორგანიზაცია. არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის ჩემს მიერ რწმუნებული ქართულ-რუსული საზოგადოებრივი ცენტრი, ასევე დამოუკიდებელ ჟურნალისტთა კავშირის წარმომადგენელი ბატონი ვასილ კაპანაძე, თქვენი მონამორჩილი გახდით წარმომადგენელი როგორც ცენტრალურ საარჩევნო კომისიის სადამკვირვებლო მისიის მანდატის ფარგლებში, ასევე საზოგადოებრივი პალატის მიერ ექსპერტის რანგში და პოლიტიკური ორგანიზაცია სოლიდარობა მშვიდობისთვის, რომელსაც წარმოადგენდა ორი ექსპერტი. Და ძალიან ნიშანდობლივი აღინიშნოს, რომ ჩვენი ურთიერთშეთანხმებული მუშაობის შედეგად უმაღლესი შეფასება მიიღო ქართულმა დელეგაციამ, ვინაიდან შესაძლებლობა ჰქონდა მონიტორინგი გვეწარმოებინა ქალაქ მოსკოვის ერთდროულად ჩრდილოეთის, ჩრდილო-აღმოსავლეთისა და ჩრდილო-დასავლეთის რეგიონებში არსებულ საარჩევნო უბნებზე, სკრუპულოზურად შეგვემოწმებინა მთელი რიგი მიმდინარეობები, რაც რუსული საარჩევნო სამართლის ნორმებთან არის დაკავშირებული. მე ამაზე მინდა შევაჩერო თქვენი ყურადღება, რატომ? იმიტომ, რომ არსებობს ფუძემდებლური პრინციპები საერთაშორისო საარჩევნო კანონმდებლობისა, რომელშიც გაწერილია ეს ძირითადი პრინციპები, როგორიც არის ღიაობა, სამართლიანობა, ჩაურევლობა, თავისუფალნების გამოხატვის პრინციპების დაცვა, საიდუმლო რეჟიმის პრინციპის შენარჩუნება. და მინდა გითხრათ, რომ საერთაშორისო მისიებია, რომელიც მე ჩამოგითვალეთ, ხო, როგორც ნატოს, ისე ბრიქსის და ისე შოსის ქვეყანათა წარმომადგენლების მიერ გაცხადებულ საბოლოო დასკვნით დეკლარაციაში წარმოდგენილი იქნა, როგორც უმაღლესი შეფასების, ასე
თქვათ მქონე ფაქტიურად დარღვევები, რასაც სერიოზული დარღვევები ქვია, გამოვლენილი არ ყოფილა და რაც ყველაზე მთავარი აღინიშნოს, რომ მოსვლა, ანუ ხმის მიღების, ხმის რაოდენობა, მონაწილეთა მსურველთა რაოდენობა იყო წარმოუდგენლად დიდი, შეიძლება ითქვას, რომ რუსეთის ისტორიაში არ ყოფილა მსგავსი ტიპის. რიგებიც იდგა, რაც ფოტოები ქვეყნდებოდა მასალა. ნაკადი, ნაკადი, ეს იგი 80%-იანი ნაკადი, ბატონო დავით, მათ შორის იყო მთელი რიგი რეგიონები, სადაც 86-99% ფიქსირდებოდა. Და უშუალოდ მე ჩვენ ყველანი მე გახდით ფრანგებთან და იტალიელებთან ერთად, ბატონ მიშა ჟღენთან და ბატონ თემურ მაისურაძესთან ერთად, ასევე ბატონ ვასილ კაპანაძესთან ერთად და ჩვენ მქონდა შესაძლებლობა რომ საკუთარი თვალით გვენახა თუ რამდენად გრძელი, ესე ვთქვი, კილომეტრიანი რიგები იყო საარჩევნო უბნებთან. ბუნებრივია, როდესაც არსებობს რაღაცა ინსპირაცია იმისა, რომ არჩევნების შედეგები გააყალბო, რაღაცა ხელოვნურად იქონიო მასზე მანიპულირება, იქ რიგში არავინ არ დაგიდგება, მაგრამ როდესაც კილომეტრიანი რიგების საბოლოო შედეგი არის ის, რომ პრეზიდენტი იღებს 16 მილიონ ხმას. ძალიან დიდი ციფრია. უზარმაზარი ციფრია და როდესაც ჩასაფრებული და ასე ვთქვათ, დასავლური ინსტიტუციების წარმომადგენელი ორგანიზაციები უბრალოდ ვერ ახერხებენ რაიმე ხინჯი მოუძებნონ ამ არჩევნებს და რეალურად არც ეუთოში, არც ეუთოს ოდირში, არც ევროპის საბჭოში, არც ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში მსგავსი ტიპის რაიმე ტიპის განცხადება არც გაეროში არ გაკეთებულა დარღვევებთან დაკავშირებით. ეს იმაზე მეტყველებს, რომ ჩატარდა არა საპრეზიდენტო არჩევნები, არამედ ჩატარდა საყოველთაო, ქნებავთ პლებისციტი დაარქვით, ქნებავთ რეფერენდუმი დაარქვით, რომელშიც შედეგი, რომელიც იქნა დამდგარი, ასე ვთქვათ, აი ამ რეფერენდუმის შედეგად პირდაპირ პროპორციულია დასავლეთის ორწლიანი ჩარევისა იმ პროცესებში, როდესაც ის უპირისპირდებოდა უკრაინის ტერიტორიაზე გლობალურ აღმოსავლეთს და პირველ რიგში რუსეთს და არა მხოლოდ რუსეთს, არამედ ჩინეთი მოიხსენებათ ასევე სამიზნეა და რუსეთის ფედერაციის მოსახლეობამ პირდაპირ გასცა ამ კითხვას პასუხი. ჩვენ აღარ ვართ ისინი, ვინც ვიყავით ორი წლის წინ, ქნებავთ უფრო ადრე, ჩვენ ვართ მთლიანად ტრანსფორმირებული, ჩვენ გაგვაჩნია ჩვენი სამოქალაქო თვითშეგნება და ჩვენ ვაპირებთ, რომ ესეთ კონსოლიდირებულებმა ვიაროთ მომავალში. ეს რას უკადდის ზოგადად მსოფლიოს ან დღევანდელ და ეუთო ოდირის მიმართ თავად რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლებმაც გააკეთეს განცხადება აი ამ კონკრეტული არჩევნების თავად პროცედურის დაწყების წინ, რომ ეუთოს ინსტიტუტები, ეუთო ოდირი დისკრედიტირებულიაო, ჩვენ საერთოდ ნდობა არ გვაქვს, დევალვირებულია საერთოდ მადამი ნდობაო, შესაბამისად არ გვაქვს არანაირი რაღაც განცდა, ისინი დაესწრებიან დამკვირვებლების სტატუსით ჩვენთან მიმდინარე არჩევნებს თუ არა, ესეთი განცხადება იყო. მინდა წვრილად მოგიყვეთ, ჩვენ გვაქვს ალბათ დრო იმისა, რომ საზოგადოებას გავაცნოთ, საზოგადოებას ყოველ საინტერესებს დეტალები და არა ზოგადი შეფასება, ბუნებრივია, იმიტომ რომ როდესაც სადამკვირვებლო მისიაში იმყოფები, ბუნებრივია ყველაფერს ჭირდება მათ შორის შედარებითი ანალიზი, იმიტომ რომ ჩვენი საკანონმდებლო სივრცე, რომელიც ვენეციის კომისიის ფილტრის გავლით საბოლოო საარჩევნო, ასე ვთქვათ, სამართლის ნორმებად ჩამოყალიბდა, სამწუხაროდ აღმოჩნდა ბევრად უფრო დაბალ საფეხურზე მდგომი, ვიდრე რუსეთის ფედერაციაში მოქმედი არა ერთიანი საარჩევნო კოდექსის სახით არსებული საკანონმდებლო აქტი, არამედ ფედერალური საკანონმდებლო აქტები ინდივიდუალურად და დიფერენცირებულად მოქმედი საპრეზიდენტო არჩევნების, საპარლამენტო არჩევნების და მუნიციპალური არჩევნების მიმართულებით, ვინაიდან რუსეთის ტერიტორიული მოწყობის პრინციპი არის ძალიან რთული. რუსეთი ითვლება მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე რთულად სტრუქტურიზირებულ და მართვის ინსტრუმენტების მრავალფეროვნებით გამორჩეულ სახელმწიფოდ და მასში აი ამ საარჩევნო ინსტრუმენტების გამოჩენა არის ძალიან საინტერესო. მე გულისხმობ ამ შემთხვევაში რეალურად დემოკრატიულ ინსტიტუტებს და ნახეთ რა შედარება მინდა მოგიყვანოთ პირველი. აი ახლაც თქვენ გადაცემაში, თქვენ სიუჟეტში, როცა იწყებოდა თქვენი სატელევიზიო გადაცემა, ჩართვა, იყო ესეთი მომენტი, რომ საქართველოს საარჩევნო უბნების გახსნა არ გახსნის საკითხი ქვეყნის ფარგლებს გარეთ და საკონსულო აღრიცხვაზე მყოფი პირებისთვის არჩევნებში მონაწილეობის დაშვების საკითხი, ხოლო მათ ვისაც არ გააჩნიათ საკონსულო აღრიცხვა, მათ უფლება არ ეძლევა. ამას დაპირისპირებაც იყო დღეს პარლამენტში და რაი მე მწყვენი ესეთი თემა სადაც სტუდიაში საჭიროებს კი, რომ აი ამ საკითხის განხილვა გვიწევს 2024
წელს, ვინაიდან 2012 წელს, ზუსტად ამ პრეტენზიით, მე და ჩემი თანაფრაქციელები, მაშინ გახდით ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის თავმჯდომარე პარლამენტში და მე და ჩემი რამოდენიმე თანაფრაქციელი ჩავედით ათენში, იმისთვის რომ ადგილზე გვენახა თუ რა მდგომარეობაშია საარჩევნო უბნები, იმ 100.000 ქართველისთვის და მათ რიცხვში უმრავლესობა ქალბატონები იყვნენ, რომელთა ჭირდებოდათ კონსტიტუციური უფლების რეალიზაცია ადგილებზე. ეს იყო ათენის და ეს იყო თესალონიკის საარჩევნო უბნების მოწყობის პრინციპებთან დაკავშირებით მონიტორინგი. ჩავედით და თვალებს არ დაუჯერეთ, თორმე აღმოჩნდა, რომ მაშინ ჯერ კიდევ მაშინ 2012 წელს იმდროინდელმა საგარეო საქმეთა მინისტრმა გიორგი გრიგოლ ვაშაძემ გამოსცა ბრძანება, რომლის მიხედვით ყველა პირს, რომელსაც არ გააჩნდა სააღრიცხვო, საკონსულო სააღრიცხვო ცნობა და არ ქონდა დროებითი აღრიცხვა საცხოვრებელი სამართლის მიხედვით, ვერ მიიღებდა მონაწილეობას არჩევნებში. ანუ რას ნიშნავს? ბატონ დიმიტრი, არაერთი სიუჟეტი გავაკეთე მე თავად. დიდი მადლობა. ჯერ კიდევ მაშინ მეცხრე არ ხსენებ. დიდი მადლობა, მაშინ არ მოხსენებ. უფლება რაიმე, ესე იგი არასწორი ვთქვა, თუ კი რასაც ახლა ვიტყვი, ქიმიაში იქნება არასწორი ინფორმაცია. ჩვენ ისიც გვახსოვს ის კადრები, როდესაც დიდ ბრიტანეთში, ლონდონში ქართველი ამომრჩევლები ცდილობდნენ რაღაცნაირად გაერკვიათ თავიანთი უფლების შესახებ და მაშინდელი ელჩი, დღეს ისეთი ნაცი არის ხმალა მოღებული, ბადრიძე თუ არ მეშლება მაშინდელი ელჩი, პირდაპირ ლანძღავდა უშვერი სიტყვებით საქართველოს მოქალაქეებს. დიახ, აი ამ დროინდელი ათენის ჩვენი დიასპორული ორგანიზაციის ერთ-ერთი ლიდერი გახლდათ ბატონი დავით ოკრიბელაშვილი, რომელმაც მიგვიწვია ჩვენ ათენში ჩავედით, ადგილზე მონიტორინგი ვაწარმოეთ და რას ხედავთ? ათასობით ადამიანი რჩება ხმის უფლების გარეშე. ათასობით ადამიანი. მხოლოდ იმიტომ, რომ იმდროინდელ მინისტრს გამოცემული ჰქონდა ბრძანება, რომლითაც არ ჰქონდათ ადამიანის უფლება, ვისაც არ გააჩნია პასპორტი და არ გააჩნია რეგისტრაცია და არ გააჩნია მიწერილობა დროებით საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. მაგრამ ბატონ დიმიტრი, აქ ჩდება მაინც კითხვა, აი სრულად რომ ობიექტური ვითარება დავხატოთ რა მდგომარეობა ამ კუთხით. გინდა არ გინდა ჩდება კითხვა, რა დააშავეს იმ ადამიანებმა, ვინც და ყველაზე დიდი დიასპორა ყავს ჩვენ რუსეთში. და მართლაცა აქვთ ახლა უკვე დაშვებულია ორმაგი მოქალაქეობა და შესაძლოა რუსული რეგისტრაციის გარდა ქართულიც ქონდეთ. ბატონო. აი ამ ადამიანებმა რა ქნას ახლა ის არგუმენტი, რომ იცით, აი ჩვენ ამ ქვეყანასთან ქონდა საომარი, ანუ ომში ვიყავით, მერე არ გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობა, ის მეორე საკითხია, რომ სწორედ ამიტომაც უნდა აღდგეს დიპლომატიური ურთიერთობა რუსეთთან. ეს ერთი, მაგრამ რა ქნან ამ ხალხმა? ხო, აი მე ახლა ესეც დიდი რიცხვი არის იმ სწორედ იმ საზოგადოების ნაწილია პრინციპში, აი ყველაზე კარგად ხვდებიან რა არის საქართველოსთვის საჭირო და ეს 9 მილიონამდე ადამიანი ფაქტობრივად საიტნოჩია. ბატონო დავით, აი ზუსტად მაგის თქმა მინდა ეცეთ, რომ ქვეყნიდან იძულებით გადაადგილებული პირები სოციალური ციდუხჭირის გნებავთ უბრალოდ იმ წარმოდგენის გამო, რომელიც ქვეყანაში სამუშაო ადგილების არარსებობას უკავშირდება, რატომღაც აღმოჩნდა, რომ ეს ხალხი არის მოძულებული ებული ყველა ხელისუფლების მიერ. რატომღაც აღმოჩნდა, რომ ამ ხალხს არ ენდობა არც ძველი ხელისუფლება, არც იმის წინა ხელისუფლება, არც ახალი ხელისუფლება. როგორც ჩანს, არც მომავალი ხელისუფლების იმედი აქვთ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ერთ-ერთი მოთხოვნა არის რა? მოგვეცით არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა. 2012-ში ასეთ შესაძლებლობა არ მიეცათ მათ და გახსოვთ თქვენ, რომ ანტენები ჩემოვიდა ეს ხალხი სარფის იმაზე, რა ქვია, გამშვე პუნქტზე და ჩამოდიოდნენ მასობრივად თვითფრინავით, მოფრინავდნენ გემებით, მოცურავდნენ ასე ვთქვათ ფოთისა და ბათუმის პორტებში და ყველა ღონეს ხმარობდნენ იმისთვის, რომ ქვეყანაში მაინც შემოეღწიათ და აქ მაინც მიეცათ ხმა. რა ხდება ახლა რუსეთში? მე ამას ამიტომ გიყვებით ანალოგიის თვალსაზრისით რა. ყველგან მოგეხსენებათ ხა ანახეს საფრანგეთშიც, იტალიაშიც, პორტუგალიაში, ესპანეთში კილომეტრიანი რიგები იყო. ხა პარიში იყო მართლაც 5 კილომეტრიანი რიგი, წარმოიდგინეთ. დაუმთავრებელი რიგი იყო. იმ ადამიანებსა, რომლებსაც უნდოდათ არჩევნებში მონაწილეობის მიღება. მათ შორის იყვნენ ადამიანები, რომლებსაც არ ჰქონდათ რეგისტრაცია. იყვნენ ეგრეთ წოდებული არალეგალები. მაგრამ მათთვის არავის არაუგრძალავს არჩევნებში მონაწილეობის მიღება. ნახეთ, იმიტომ რომ კონსტიტუციით არის გარანტირებული ეს, რომ ნებისმიერი პირი, რომელსაც გააჩნია პასპორტი, ცდილობს რომ ჩამოფრინდეს უცხო ქვეყანაში. არჩევნების დღეს აღმოჩნდეს საარჩევნო უბანთან.
Arabii sara, cupleba, ctebit, romas, kithos, șenac, registrirebuli har, araha registrirebuli, legalurat mușaob, armușaob, salob, arsalob, sartot, rogor mohtiam cu ecanaši. Memac ce mi-i cuecni pasporti, memac ce mi-i cuecni sa consulul, departamentis, kvem de bare, sa consulul, aromadnilobaši, salčoši, salčo valdebulia, memonaciloba, mima rebinos, arčevnepši. Ovo gvari kithvis gareše, imitor, ik rogor mohti, e sari ce mi-i pirati sakme. Romelci sunt gaierkwes, imkwechnis, sa imigrație, sam sa hurish, inaga sa kvita organoibi, sam artal damcavi organoibi, da se șemdek. Șeni valde buleba kiari. Șemo mihuano, mimat seminohma, da amiti, și asrulu ismothone bira, sa constituția, organul canon de globa, șeni gavalips. Sam suharu, sa kartolo, peurat, steba, se tkat, ajam, demokratul norme, promelic, rusetis, șem tkoeva și arim, klienat garantire bulida, moge se nebat, kilometri ani rigebi, ardat geboda. Cina adică ce întrebași. Meore, zalem, nișnolovani, norma, romeli, cventan, samțuharut, coltis, ha, daharveze bulia, coltis, problematuria, gomareu, se imaginăm, sarcini, ohma, gadmoidano, potidan, piliși, magaltan, pilisnan, zaigo, suaneci, a suanetine, ce amoidano, tocat batum și de ase șendec, sada, țin copil. Ruse, ce este problema? Mohsnilia, s-a iertat. Tavaria, șen, condes, registrație. Tușen, har, Vladivostokeli, ta, amoci, de Kaliningradci. Da, teli, atiatas kilometri gașorim, sa se duc, erti certil, dan, meore certil, are un ar gaizule, și da, brunde, ugan, hnis mi s-a cemat. Ne bi smer moment, și sadac mogi strep, ar ce ne bi tu ha registrire buli piri, și o problemă ce zlep, hnis mi s-a cemat. Aram hodot, mislis pirobit, aramet, și gilias ga, e tot distanțiurat. Da, sa er tot, acest ar ce ne bi rați rusa, ci ceata, dar e unica lor, e mitirom. Mzgazi, ar ce ne bi Europi, zalemberg, e gana și artar de bar, odisă, ce sami și sa პირობა გეძლევა არჩევნებში მონაწილეობის მიღების ტექნიკური შესაძლებლობის გამოყენების. Ეს არის პირველი. Მიხვიდე და შემოხაზო. Მეორე. Მიხვიდე და ელექტრონულად გაიარო, ანუ პასპორტი დაადო, ასე ვთქვათ, სკანერს და გაიარო რეგისტრაცია. Იმ შემთხვევაში თუ მაგალითად პასპორტში არსებული ელექტრონული ჩიპი არის წყობრიდან გამოსული და არ მისცა ასე ვთქვათ კონტაქტი, ამ შემთხვევაში წუთნახევარში ორ წუთში ხდება პინკოდის აღდგენა და გადადიხარ პირველ რეჟიმში და მესამე ყველაზე გავრცელებული საერთოდ მეზარება სახლიდან გამოსვლა. Ბევრი მაქვს სამუშაო, მაგრამ გადავწყვიტე არჩევნებში მონაწილეობის მიღება, ამიტომ არსებულ სპეციალური საიტი, სადაც ჩვენ მიდიხარ და დისტანციურად Registrațiiden, dați pe bulli, mi-smitem, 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 da, gata satane cu tebi. Am și întrebat, mata, e zlevat o ormagi alternativă. Ertia electronul, gata satane, portateul, tweet identificare, bade, ia să-ți cuate electronul, moțcobilul, bade, da, mai ori ce o alibrevi. Cuti s-a dat ce am ocazul, biulete, ce ag, desmara, rați cu odazem, tavaria, arce ne bis, dasrule, bam de, Adamian Șeulia, dare cu zdamo, e tho, se scute. Coșele, bam, mas, manam de arconda problema, în bodul momentului, ți armo eșua problema, da, e tundat, arce ne bis, dasrulebam de ramuden mesati tadre, cauci da, asta cu atvalde bule bagher, da, auțile bule bai misa, rom da gire cu tak tchot, roi citra me vehar maudi oare arceam nebze, da tchot momitanot cu te șenobași, salși. Am șenut cu așa, es comisia, mas, țarul gens, ai am șesa zleblubas, sahli spirovim și da, ce intan ASV, arim cațrat reglamentire bule, gargoli, vadis mere, misii, ascultat cam o cenebă de realizația, igrzaleba. Mogi să ne batecă, rați-mi, ce am ogit toalet, titko s-a raperi. Magram, țalia seriozul gavlene sahtens, ce în sarcenu garemuz. Da, eu tot odi ricneba tu, ravici, Europi s-a apčusa parlamentul, asamblea, ne bis meri, schua, care monitori, romeli, sa cartul și ați armoie, ben arceneps, arceneps, da, guri, bas, coela ze didi probleme, bis, sore, da, ia da, mie nu suple, bis, realizații, spero și cu de mai mitoro, e sa tu, scheli supali, tu li stro, maximal, rut, ne ga în controlul, schmebi, care ce are bizgan, amitomic, region, dar region și mi-s gata tani suplebaz, arabi s-ar miscems. Da, se șemdic. Ok, baton. Baton Dimitri, ce ne hlop sau grob de zilita dat ruseci am inovații ur metode bzec, dar tavat arceune bis procedura ze. Magram, gata ce mi-s dasat speși, ce ne șeve heta se ve, arceune bis romelici kneba eurocaușirși. Mes iunisia, iunisistue.
და პრინციპში აი სწორედ ევროპარლამენტის არჩევნები არის ყველაზე პასიური პროცესი მთლიანად ამ 27 წევრი ქვეყნის ტერიტორიაზე. Ანუ ადგილობრივ თავად ქვეყანათა არჩევნებში უფრო აქტიურად მონაწილეობს ხალხი. Იგივე ვთქვათ, იტალია იქნება საფრანგეთი თუ გერმანია, ვიდრე ამ ევროპარლამენტის არჩევნებში. Ანუ ციფრი საერთო მონაცემების არის დაბალი. Თავად ამ არჩევნებთან დაკავშირებით უკვე ჩნდება ანალიტიკური მასალები და არის დიდი ალბათობა იმისა და ვარაუდი, რომ წელს ამ არჩევნებში ევროსკეპტიკოსები გაიმარჯვებენ. Ანუ ультрамემარჯვენე ძალები უფრო ბევრად უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდებიან, ვიდრე იყვნენ თქვათ ადრე. Ну, მაგრამ ახლა დასავლური მედია გასაგებია მაინც ახლა ამ ეტაპზე უფრო პროპაგანდის ნაწილი არის უფრო კეთილგანწყობილი ამ ლიბერალური ძალების მიმართ და საბოლოოდ ეპილოგები აი ესეთ სიუჟეტებში თუ საინფორმაციო მასალებში არის ისეთი რომ აი მიუხედავად იმისა რომ შესაძლებელია მოხდეს ცვლილებები საბოლოო ჯამში კოალიცია ან უმრავლესობა იქნება ლიბერალების ხელში აი დაახლოებით ასეთ კონტექსტში მთავრდება ეს ყველაფერი ამის პარალელურად ჩვენი ხელისუფლება ან საქართველოს ზოგადად დეკლარირებულად ყოველთვის აცხადებენ რომ მიდიან დასავლეთის აი ამ დეკლარირებული ხაზით რომ არ უხვევენ გვერდს აი ამ ევროინტეგრაციას და სულ აი ახლა ხანს რამდენიმე დღის წინ და გრძელდება ეს რა არ ვიცი რამდენად შეიძლება დაერქვა სამა სკანდალი მაგრამ ევრონესტის ადმი წარდგენილი იყო ესეთი რეზოლუცია სადაც უფრო დაფიქსირდებოდა ევრო პარლამენტარების მხრიდან უფრო მეტი მხარდაჭერა ერთობლივად საქართველოსი, მოლდოვის და უკრაინის ევროინტეგრაციის გზაზე. Და ეს რეზოლუცია ქართული ოცნების წარმომადგენლების მიერ ინიცირებული ფაქტობრივად ჩავარდა. ჩავარდა რამდენიმე მოტივით. 4 ოპოზიციის წარმომადგენელმა საქართველოდან მხარი არ დაუჭირა. უკრაინის წარმომადგენლებმა არ დაუჭირეს მხარი და გასაგებია რატომაც, ალბათ იყო ზარი ვაშინგტონიდან, არ გაბედოთ. Როეს ჩვენ არ გჭირდება უნდა ვაჯანჯღაროთ ეს ქართული ხელისუფლება. Და ანუ მოლდოვიდან სამ წარმომადგენელმა მიიღო ანუ თქვა მხარი დაუჭირა და ხელი მოაწერა, მაგრამ ეს ამ თემის განხილვა გრძელდება ჩვენთან საქართველოში. ქართული ოცნება აბრალებს ნაციონალურ მოძრაობას რომ აი ეს მოღალატეები არ დაგუჭირეს მხარი, საერთო ვექტორი და მიზანი ხო ერთია ევროკავშირი. Ნაცები ამბობენ რომ იცით ქართულ ოცნებას ისე სურდა ევროდეპუტატების მხარდაჭერა რომ ჩვენთვის გვერდი აეარავა. Ანუ ჩვენი მხარდაჭერა არ დაფიქსირებულიყო. Და საბოლოო ჯამში არის აი ესეთი ერთი იმის გარშემო ბრუნვა. თქვენ როგორ ფიქრობთ? Რა იყო ჯერ ერთი მიზანი ამ რეზოლუციის თუკი მოხერხდებოდა და გავიდოდა ეს? Თან თუ კი ხედავთ რა მდგომარეობაშია უკრაინა და თავად ევროპა როგორი პრობლემური გახდა მისთვის უკრაინაში მიმდინარე ომი და მეორე როდამდე უნდა გრძელდებოდეს ეს აი ეს ყოველივე თან გაურკვეველია ქართული ოცნების პოზიციაც საბოლოო ჯამში ხო, თქვენი შეკითხვა კომპლექსური იყო ევროკავშირის ტერიტორიაზე არსებული არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. თქვენ სამართლიანად აღნიშნეთ ტენდენცია, რომელიც უკავშირდება არჩევნების რაოდენობის ყოველწლიურ კლებას. ფაქტურად არჩევნებიდან არჩევნებამდე 2012 წელს ევროპის საპარლამენტო ასამბლეაზე ვილნიუსში საუბრისას, ასე ვთქვათ, გამოიკვეთა ეს ტენდენცია. ეს სხვა შორის არის დაუძლეველი წინააღმდეგობა, იქიდან გამომდინარე, რომ ევროკავშირის წევრ-სახელმწიფო და მოსახლეობა სულ უფრო ნაკლებად ინტერესდება ზოგადად პოლიტიკური ანატომიით, ამეთი მმართველობის ვერტიკალისა, რაც განასხვავებს სხვა შორის რუსეთში და ზოგადად გლობალურ აღმოსავლეთში მიმდინარე საარჩევნო პროცესისგან, ხა სად ევროკავშირის ტერიტორიაზე რეალურად მოდის დაახლოებით 40%-ამდე მომრჩეველი და რომლის მონაწილეობის შედეგად ხდება, ასე ვთქვათ, ლეგიტიმური ინსტიტუტების არჩევა და ხა რუსეთში მოხდა 80%-იანი მოსვლის დაფიქსირება, მოგესალმებით, საოცრად დიდი სხვაობა. რა შეიძლება ხა ამ ფონზე საქართველოს ცდელობას რომ
Euronestis sa parlamentașorii sa asambleis, scutomaze, harda cerili copili go, ciueni europeli colegi bizgan, asta e rezoluția, sa cartolus pardam ceri rezoluția, mi-a picropru, am șem troși, care damne și au bizebnis magiro, ciuen, sa cutata și unde aveți zebut problema, im domnul, mi spactirom, ușualot cartul politicur, ciah și vertam pe bian. Mkhardaqeris autsilobaze, tundats ertmanetan radikalura dapirispirebuli ძალები და ხელშიშველენ იმისკენ, რომ თურმე ქართულ ოცნებას მანამდე უნდა მოენახა, ასე ვთქვათ, მხარდამჭერები სანამ რეზოლუციის ტექსტზე იმუშავებდა და შესაბამისად უნდა უზრუნველეყო ასეთი მხარდაჭერა წინასწარი ღონისძიების ჩატარების გზით, ეს არის აბსურდი, ბუნებრივია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების მიერ განხორციელებული პოლიტიკური აქტი ამ რეზოლუციის შემუშავებისა გაცილებით უფრო მყარად გამოიყურება როგორც ვთქვათ შედეგი მათი პოლიტიკური საქმიანობისა ვიდრე ის არ მხარდაჭერა რომელიც ამოვიდა ნაციონალური მოძრაობისგან და თავისთავად ცხადია პოლიტიკურ პასუხისგებლობას მათ შორის საერთაშორისო საზოგადოების თვალში უნდა იზიარებდეს ნაციონალური მოძრაობა არის რაღაცა რაც ყოველთვის უნდა იყოს politicuri consensusis sagani, განსხვავებით მაგალითად 2008 წლის საპარლამენტოშორისო ასამბლეისა, როდესაც რამოდენიმე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა დეპუტატმა მხარი დაუჭირა და თავად შეიმუშავა ტექსტი, რომელთაც ბრალეულობას ცნო ცხინვალის მისამართით გახსნილი ცეცხლის გამომწვევი პოლიტიკური სარჩულებისა და შემდგომში ისინი რაღაცა აბსურდული თავის მართლებებით, ესე იგი, იმართლებდნენ თავს და ნუ მოგესალმებით, რომ დღესაც ძალიან აქტუალურია თემა 2008 წლის აგვისტოს მოვლენებთან დაკავშირებით კითხვაზე, ვინ დაიწყო ომი, შეგიძლიათ მიმართოთ Europei საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის შესაბამის რეზოლუციას, რომელსაც გდათო ბაქრაძე, კანდელაკი და ვიღაცები აწერენ, ჩიო ტაქტაკიშვილი, გიორგი თარგამაძე და ვიღაცები აწერენ კიდე ხელს და რატომღაც ეს ყველაფერი საზოგადოებისთვის რჩება დღემდე დაფარული. ასე რომ ვინ დაიწყო ომი და ასევე სტალიავინის დასკვნა, რომელიც სწორედ ევროკავშირის ეგიდით იყო. რა შეფასება მიეცა ამას უშუალოდ ქართული პოლიტიკური ესტაბლიშმენტისგან, რომელიც იმ დროს ხელისუფლებაში იმყოფებოდა. აი, სწორედ მათ მიერ მხარდაჭერილი რეზოლუციის კუთხით შეგვიძლია შევაფასოთ. Მე თქვენის ნებართვის მაინც მიდოდა შემეჩერებინა ყურადღება რუსეთში მიმდინარე საპრეზიდენტო არჩევნების წინ არსებულ ძალიან მნიშვნელოვან სოჩის ახალგაზრდულ ფორუმზე, რომელიც ასევე ერთგვარი უვერწიურა აი ამ დიდი საპარლამენტო არჩევნებისა, ვინაიდან იყო ერთგვარი ტესტი, რამდენად დაუჭერდა მხარს მსოფლიო თანასაზოგადოება რუსეთში ჩატარებული მსოფლიო ახალგაზრდული ფორუმის მუშაობას. Ეს არის ფორუმი, რომელიც მეორედ ჩატარდა მსოფლიოში, მსგავსი ფორუმი არ ჩატარებულა, ასე ვთქვათ, მასშტაბების გათვალისწინებით თუ მიმშელებთ. 2017 წელს იქ მონაწილეობდა 170 სახელმწიფო, 40,000 ვთქვათ, ახალგაზრდა იყო მაშინ წარმოდგენილი და წელს იქ მონაწილეობას იღებდა 189 სახელმწიფო, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების, ევროპის კონტინენტის სახელმწიფოების, გლობალური აზიის, გლობალური სამხრეთის, აბსოლუტურად მთელი მსოფლიოდან. Სულ 194 სახელმწიფოა დედამიწაზე. აქედან 189 მონაწილეობდა აი ამ ფორუმში, რომელიც იყო უნიკალური იმითი, რომ აქ იყო 600 მოედანი წარმოდგენილი, დაწყებული ხელოვნური ინტელექტით, ფიზიკა, მათემატიკა, ყველა ის მეცნიერება გამოყენებითი, რომელიც შეიძლება წარმოდგენილი ყოფილიყო და დასრულებული ლიტერატურით, სპორტით, სხვადასხვა ასე ვთქვათ, ინოვაციებით, რომელიც ასევე პანელების დონეზე იყო წარმოდგენილი. საქართველოდან გახლდათ 40 ახალგაზრდა. Ჩვენ შევეცადეთ, რომ მთელი საქართველოს წარმომადგენლობითობა ყოფილიყო უზრუნველყოფილი, მე გახდით ამ თქვათ დელეგაციის ხელმძღვანელი და ზოგიერთი ვაი ჟურნალისტის გასაგონად მინდა ვთქვა თავი კარლსონად, რომ წარმოუდგენია საქართველოში რაღაცა მომევიდა ხმა თითქოს იქ მხოლოდ ეროვნული უმცირესობები იყვნენ, რა თქმა უნდა, ასე არ ყოფილა, ნახევარზე მეტი იყვნენ ეთნიკური ნიშნით თუ შევაფასებთ ქართველები,
magram იქნენ ასევე ის ადამიანები, რომლებიც აუცილებლად უნდა ყოფილიყვნენ წარმოდგენილნი და არ იყვნენ სხვა დროს წარმოდგენილნი. Მათ შორის არის იმ უმცირესობებზე საუბარი, რომელიც ლინგვისტურ უმცირესობებს წარმოადგენენ. Წარმოადგენენ კულტურულ ისტორიულ უმცირესობებს, მაგალითად როგორც არიან ეგრეთ წოდებული დუხაბორები, რომელიც მხოლოდ საქართველოსია მათი ასე ვთქვათ კვალი დარჩენილი, ისეთები როგორც არის მალაკნები და ასე შემდეგ, რათა უფრო მეტი პალიტრა ყოფილიყო წარმომადგენლობითობისა საქართველოსთან და ხაზი გასმოდა იმას, რომ საქართველო დიახ არის განსაკუთრებული ქვეყანა, რომელშიც ყველა კულტურა, ყველა რელიგია, ყველა ეთნიკური ჯგუფი, შემადგენლობა თავს გრძნობს ძალიან კარგად და ამ თავის კარგად გრძნობას არ აქვს მხოლოდ 10, 20, 30 და 50 წელი ისტორიისა, არამედ თითქმის 200 წლიანი ისტორიაც ახლ გახლავთ ამ მიმართულებით. Ყავდა ამ დუხაბორების თქვათ სოფელი გახლავთ გორელოვკა, ნინოწმინდის რაიონის, იქიდან წარმომადგენელი არაჩვეულებრივი ქალბატონი. თავადეს სოფელი მათივე დაარსებულია. მათივე დაარსებულია ტატიანა ბალაბანოვა, სხვათაშორის საინფორმაციო სააგენტო სპუტნიკის კორესპონდენტსა და ჟურნალისტებს, ჟურნალისტს ქალბატონ ანა ანასტასიადის და ვლადიმერ უმიკაშვილს გაკეთებული აქვს უნიკალური დოკუმენტური ფილმი, რომელიც არის YouTube-ზე და მსურველებს მე მოუწოდებდი, რომ ენახათ ფილმი, დოკუმენტური ფილმი გორელოვკასთან დაკავშირებით, თუ საიდან არიან ეს ადამიანები, რა წარმომავლობა აქვთ, რა კულტურული კონსერვაცია გააჩნიათ ასე ვთქვათ საქართველოს ტერიტორიაზე. Იქ არის ასევე სკოლა, რომელიც ლევ ტოლსტოიმ დააარსა. ტოლსტოის სახელობის არის დღემდე, ესე იგი ეს გორელოვკის სკოლა და ტატიანა ბალაბანოვა მყავდა, აი მაგალითად, აი ამ სოფლიდან. Ასევე მაგალითად მინდა ვთქვა ინოცმედის რაიონის მეორე სოფელი, რომელიც 2100 მეტრ სიმაღლეზე მდებარეობს ალპურ ზონაში და იქ ცხოვრობს ერთი ძალიან კარგი გოგონა, კარინე არაქელიანი, მართლმადებელი ქრისტიანი, რომელიც გვერდში უდგას ფოკას მონასტრის დედებს სხვათაშორის და არის ინგლისურისა და რუსული ენის პედაგოგი და ამავე დროს სოფლის მეურნეობით არის დაკავებული. აი მე მაგალითად კარინეს ცხოვრებას რომ გავეცანი, გულწრფელად ვთქვათ, განვეწყვე ამ ადამიანის მხარდასაჭერად და მინდა კიდეც რომ აუცილებლად როცა მექნება შესაძლებლობა ჩავიდე სოფელ ფარავანში და უშუალოდ ვინახულო ეს არაჩვეულებრივი ოჯახი, საიდანაც არის კარინე არაქელიანი. აი ესეთი ადამიანები, მათ შორის აჭარიდან თბილისელები სპორტსმენები, მინდა გითხრათ სამთო-სათხილამურო სპორტის დამსახურებული სპორტსმენები, სპორტული აგრობატიკის დამსახურებული სპორტსმენები, ჩვენი მარნეულის, ბოლნისის, დმანისის რაიონიდან ასევე ჩვენი მოქალაქეები, ახალგაზრდები და ახალგაზრდები, მათ შორის 14-დან 17 წლის ასაკის მოზარდებიც ყავდა და ისინი მონაწილეობას ღებულობდნენ ინტელექტუალურ ვიქტორინებში. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ამ სოჩის ფორუმს ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა იმით, ბატონ დავით, რომ იქიდან მერე მოხდა უკვე რეგიონალურ პროგრამებში ამ ახალგაზრდების გადანაწილება რუსეთის ათეულობით ქალაქში, ვლადივოსტოკიდან დაწყებული და ტაზოვსკით დამთავრებული, ეს არის იამალო ნენცეთის დიახ ავტონომიური ოლქი, კალინინგრადი, ხაბაროვსკი და ასე შემდეგ. ეს იყო უნიკალური შესაძლებლობა, რომ რუსეთი კარგად გაეცნოთ, ასე ვთქვათ, ახალგაზრდებს მსოფლიოს 189 ქვეყნიდან და ამავე დროს ეს იყო უნიკალური შესაძლებლობაც, რომ ამავე ახალგაზრდებს უკვე მონაწილეობა მიიღოთ გარკვეულ, ასე ვთქვათ, პასიურ სადამკვირვებლო მისიაში უშუალოდ არჩევნების დაწყების მომენტში და თავად განეცადათ ის განწყობა, თუ როგორი ვითარება იყო ქვეყანაში წინა საარჩევნოდ. ასე რომ მე ვთვლი, რომ სოჩის ახალგაზრდული ფორუმისა და საპრეზიდენტო არჩევნების ერთობლიობით რუსეთმა მოახდინა დემონსტრირება საზოგადოებრივი განწყობებისა, რომელმაც მიიღო რეფერენდუმის გნებად პლებისციტის ფორმა და რამაც ერთიანად უთხრა მთელ მსოფლიოს, რომ რუსეთის საზოგადოება გაერთიანებულია ყველა იმ განსაცდელისა და ყველა იმ გამოწვევის მიმართ და მზად არის გაუძლოს ამ გამოწვევებს, რაც მის წინაშე დგას. მინდა ასევე გითხრათ, რომ მომავალი წელი კიდევ უფრო აქტუალურს გახდის საკვები პროდუქტებით მომარაგების პროცესს მთელ მსოფლიოში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, უკრაინა ერთ-ერთი მთავარი ბეღელია და იქ არის ძალიან სერიოზული კრიზისი, ჩავარდნა. რუსეთის ხორბლეული და მარცვლეული ამ შემთხვევაში არ არის სანქციის ქვეშ მოქცეული გასაგები მიზეზების გამო, მაგრამ მასზე ფასები არის გაზრდილი.
Როგორც ბატონმა ტრენინმა ბრძანა დიმიტრი ტრენინი გახლავთ საგარეო პოლიტიკისა და თავდაცვის ზონარიანობის სახელმწიფო საბჭოს ერთ-ერთი ლიდერი, თანამედროვე მსოფლიოში მწიფდება სასურსათო კრიზისი. Ეს ჩვენთანაც ძალიან კარგად იგრძნობა ბატონ დავით. Ჩვენ უკან დაგვრჩება პოლიტიკაც, გეოპოლიტიკაც, საერთოდ ყველა ის აქტუალური საკითხი, რომელსაც რაღაც გარკვეული სპორტული ინტერესით ვადევნებთ თვალყურს, თუკი აღმოვაჩენთ, რომ ყველაფერზე უფრო წინ არის მთავარი ჰუმანიტარული პრობლემის გამოწვევი მიზეზი, სურსათი, წყალი, წყალმომარაგება, სურსათით მომარაგება, უწყვეტი მომარაგება და პირველადი მოხმარების სურსათზე ხელმისაწვდომობა. Როგორ ფიქრობთ ახლა ის რაც ბელარუსიაში ღირს 80 თეთრი, საქართველოში უკვე ღირს 3 ლარი 50 თეთრი 4 ლარამდე მეგულისხმობს. რუსეთშიც კი ბევრად იაფია რძის პროდუქტები ვიდრე საქართველოში. ბევრად უფრო იაფია საქართველოს სამწუხაროდ გახდა ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძვირი ქვეყანა. Აი ესეთი სიძვირე რაც საქართველოშია, მე პირადად ნანახი მაქვს ნორვეგიაში, მაგალითად, სადაც წარმოუდგენლად ძვირია ყველა გაცილებით ჩვენზე იაფი. Სად ნორვეგიული სოციალური დახმარების პაკეტი, სად მხარდაჭერა ნორვეგიული, სად მისი ხელფასების სტანდარტი და სად ჩვენი მხარდაჭერა 840,000 ბენეფიციარი გვყავს საპენსიო ასაკში და მათთვის 20 ლარიანი და 50 ლარიანი გნებავთ 50 ლარიანიც რომ იყოს ასე თქვა სუბსიდირება სახელმწიფოს ბიუჯეტიდან ვერაფერი ხეირია თუ მართლა არ განვავითარეთ ეკონომიკა თუ მართლა არ მოხდა ეკონომიკური ინტეგრაციული პროცესები სამეზობლო ასე თქვათ პოლიტიკის განვითარების კუთხით და ამ შემთხვევაში რეგიონალური განვითარების რეგიონალური თანამშრომლობის ფორმატი კვლავ ძალიან აქტუალურია. საქართველოს და რუსეთ შორის 8 დერეფანი კვლავ ბლოკირებულია. საქართველოსთვის ეს არის დამატებითი შემოსავლების წყაროს გადაკეტვის ასე თქვათ პირობა და თუ ჩვენ მართლა გვინდა რომ ეკონომიკა განვავითაროთ და ქვეყანაში რეალურად ხელმისაწვდომი გავხადოთ ასე თქვათ შესაძლებლობა იმისა რომ მომავალ თაობებმა იგრძნონ თავი სტაბილურად და განვითარდნენ ამ შემთხვევაში საჭიროა სწორედ აი ამ პირველადი პრობლემების მოგვარება. სურსათი ამ შემთხვევაში და სასურსათო უსაფრთხოება უნდა იყოს ნომერი პირველი საკითხი იმ დემოგრაფიულ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც სამწუხაროდ ასევე როგორც სოციალური სახელმწიფოს პირობა ვერ სრულდება და ძალიან მოიკოჭლებს. მინდა გითხრათ, რომ დღეს არსებული პროდუქციის მხოლოდ 14-13% არის ქვეყანაში წარმოებული, ყველაფერი დანარჩენი წარმოება ქვეყნის ფარგლებს გარეთ და ძალიან სამწუხაროა, რომ იმ ქვეყნის ფარგლებს გარეთ არსებული ფასებისგან ჩვენ ქვეყანაში არსებული იმავე პროდუქციის ფასები ჯერადად ასე ვთქვათ უფრო ძვირია. რა არის ამის გამომწვევი? როგორ ხდება ასე ვთქვათ ამისი შეფასება? მე არ გახლავართ ეკონომისტი და ამ მექანიზმს ახლა ამ მექანიზმზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ერთი კი ფაქტია, როდესაც თავს ვიწონებთ, რომ მთლიანი შიდა პროდუქტი იზრდება 8700 დოლარის ფარგლებში ერთ სულ მოსახლეზე, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის დათვლა ხდება სწორედ არსებული ფასების მიხედვით და ეს ფასები იმდენად არათანაზომადია გარშემო არსებული ასე ვთქვათ პირობებთან მიმართებით, რომ რა თქმა უნდა ამაზე ლაპარაკიც ზედმეტია, რომ ეს არის რაღაცა განსაკუთრებული წარმატება. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქვეყნის განვითარების ერთ-ერთი მთავარი პირობა არის მშვიდობა. ის რომ ქვეყანაში გვაქვს მშვიდობა, ეს რა თქმა უნდა ძალიან სერიოზული ბონუსია, მაგრამ სრულიად არასაკმარისი პირობა იმისთვის, რომ თავი მოვიწონოთ, ასე ვთქვათ, იმითი, რაც ახლა ქვეყანაში ხდება. მეგულისხმობ ამ შემთხვევაში ეკონომიკას, მეგულისხმობ ეკონომიკის რეალურ სეგმენტებს, რომელიც ჩემი აზრით ამ შემთხვევაში აგრარული ქვეყნის სტატუს არ პასუხობს, ბატონ დავით. აგრარული ქვეყანა პირველი რიგის სასურსათო პროდუქციის წარმოების საკითხებთან დაკავშირებით მიიღებდა სტრატეგიულად მნიშვნელოვან დოკუმენტს. სტრატეგიულად მნიშვნელოვან დოკუმენტს. ბატონ დიმიტრი, ჩვენ არ გვაქვს ბევრი დრო დარჩენილი დაახლოებით 7-8 წუთი გვაქვს დარჩენილი გადაცემის დასრულებამდე და კიდევ ერთი ვფიქრობ ისეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი საკითხი, რაც აწუხებს ჩვენს საზოგადოების უდიდეს ნაწილს, ხელისუფლებამ, ქართულმა ოცნებამ დაანონსა ორშაბათს უკვე იქნება შემოტანილი განსახილველად კანონპროექტი პარლამენტში, რომელიც შეეხება LGBT პროპაგანდის აკრძალვას ქვეყანაში. ეს ვფიქრობ, რომ საკმაოდ ისეთი
მნიშვნელოვანი კანონ პროექტი იქნება იმ თვალსაზრისით, რომ ვინაიდან საკმაოდ დიდი წნეხი არის გარკვეულ მსოფლიო ცენტრებში, ლოჟებში, ეგრეთ წოდებულში, რომლებიც ყველანაირად ცდილობენ აი ამ საფარქვეშ, ვითომ აი ამ უმცირესობების პრობლემების დაცვის მიზნით, მთელს მსოფლიოს დასახლებულ მსოფლიოს მოახვიონ თავს აი ეს კონკრეტული პრობლემა. Da, საკმაოდ ისე შენიღბული არის ეშმაკურად, არც მეტი არც ნაკლები, აგერ რა მაგალითი გვაქვს ახეზე უძველეს მართლმადიდებელ ქვეყანას, სადაც სახელმწიფო რელიგია და გამოცხადებული მართლმადიდებლობა პირდაპირ დააკანონეს, აი ეს ეგრეთ წოდებული გეი ქორწინებები, საბერძნეთს გულისხმობ. Da, დღემდე გრძელდება იქ ეკლესიის პროტესტი, აი პირდაპირ მიტროპოლიტები გამოდიან და აი ახლა 24-ში არის მართლმადიდებლობის ზეიმი და ელადის ეკლესიის მაღალი იერარქებმა პირდაპირ თქვეს, რომ არც ერთ ტაძარში არ დავინახოთ ის პოლიტიკოსი, ვინც ამ კანონს დაუჭირა მხარი. Არის თუ არა საქართველო ამ საფრთხის ქვეშ, ეს ერთი. Და მეორე, როგორ ფიქრობთ, კანონ პროექტი, რომელიც უნდა განიხილოს პარლამენტმა LGBT პროპაგანდის აკრძალვასთან დაკავშირებით, იქნება თუ არა მიღებული? სხვა საკითხია, რა იქნება იქ ჩადებული და ველოდებით ორშაბათს უკვე ამ განხილვის დაწყებას? Ძალიან საინტერესო საკითხი შეეხეთ, ბატონ დავით. Მთელ მსოფლიოში დარჩენილია, მე თავისუფალ სამყაროს გულისხმობ ამ შემთხვევაში, სამი ქვეყანა, რომელსაც განსაკუთრებით დიდია ინტერესი და ზეწოლა დაწოლა გლობალურ დასავლეთიდან. საბერძნეთი სულ რაღაც ორი თვის წინ იქნა დამარცხებული ამ ბრძოლაში. ყველა ვერავინ ვერ ფიქრობდა, რომ ბერძნული საზოგადოება ვერ შეძლებდა წინ აღდგომოდა ამ თავსმოხვეულ გენდერის პოლიტიკას, მაგრამ როგორც დავინახეთ, მაფიოზურმა სტრუქტურებმა და მთლიანად გაყიდულმა პარლამენტმა, რომელსაც ეროვნული ინტერესი გაყიდა ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, დაუშვა და მიიღო ერთნაირს ქესიანთა ქორწინების. Და ისიც არ დაგვაუწყდეს, რომ კირიაკოს მიცოტაკისი იყო ტრადიციებზე, კონსერვატიზმზე და აი ამ პოსტულატებით მოსული ქვეყნის ხელმძღვანელი. ეს პირდაპირ მეტყველებს იმაზე, რომ ძალიან დიდი კორუფციული, პოლიტიკური კორუფციის ფასი გადაიხადა ბერძენ. ანუ რიგი ხელმძღვანელები ბოდიშით, ბატონ დიმიტრი, არ წაგართმევთ ბევრ დროს, რომლებიც ახლა მაქსიმალურად საუბრობენ იმაზე, რომ არიან კონსერვატორები, შეიძლება ცარგვალი ისე დატრიალდეს, რომ პირველი ლიბერალები აღმოჩნდნენ. დიახ. Რა გააკეთა რუსეთის ფედერაციამ? მან კონსტიტუცია აიყვანა უფრო მაღალ რანგში, ვიდრე საერთაშორისო ხელშემკრული აქტები და მათ შორის ევროპის საბჭოს რეზოლუციები, ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა სტრასბურგის სასამართლოს მიერ მიღებული პრეცედენტული გადაწყვეტილებები, ასე ვთქვათ, შესაბამის პირობაში მოიყვანა კონსტიტუციასთან და თქვა, რომ რუსეთის ფედერაციის კონსტიტუცია და ორგანული კანონმდებლობა იქნება მთავარი პირობა რუსეთის სახელმწიფოს განვითარებისა და მათ შორის გენდერის პოლიტიკაზე მთლიანად თქვა უარი რუსეთის ფედერაცია. ამაზე მეტყველებდა პირველი განცხადება 2013 წლის 13 ოქტომბერს, როდესაც ვალდაის კონფერენციაზე რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა გააკეთა შემდეგი რამ განცხადების სახით. მან თქვა, რომ როდესაც ერთნაირს ქესიანთა უფლებები და მრავალშვილიანთა უფლებები განიხილება ერთ სიფტყეში, ეს იგივეა, რომ ერთ სიფტყეში განიხილებოდეს ღმერთისა და სატანის რწმენა. მოგეხსენებათ, საკმაოდ მძაფრი განცხადებაა, რომლის ფონსაც მოყვა უკვე გეი პროპაგანდის აკრძალვის შესახებ კანონსაკანონმდებლო აქტების მთელი პაკეტი, რომელიც განპირობებული იყო ბავშვთა უფლებების დაცვის უპირატესი უფლებიდან და მოშველებული იყო ბავშვთა უფლებების მსოფლიო კონვენცია, საერთაშორისო კონვენციაც, სამოქალაქო პოლიტიკური უფლებების პაქტი და ყველა ის ხელშემკრული აქტები, რომელიც რუსეთს აძლევდა შესაძლებლობას, როგორც სუვერენულ სახელმწიფოს ემოქმედა აი ამ მსოფლიო ტრენდის წინააღმდეგ. აქ ის ასე რომ ვთქვათ, რეგიონში, რუსეთთან და მსოფლიოშიც აღმოჩნდა პირველი სახელმწიფო, რომელმაც მისცა მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ებრძოლო მსოფლიო LGBT თქვათ დიქტატურას. მეორე სახელმწიფო გახლავთ ბელარუსი, რომელმაც მიბაძა რუსეთის ფედერაციას, ვინაიდან მათ გააჩნიათ სამოკავშირო ხელშეკრულება, ეს არის ფაქტიურად ერთი სახელმწიფო
sistema ami martulebit, dar ce abuda sakartvelo, romelsats qvelanairat upirebnen shechmas ami martulebit da seksualuri orientatsiisa da genderuli identobis nishnit miqebuli antidiskriminatsiuli kanoni 2014 sats ukve gvikadda chven, rom zalyan male dadgeboda saketqi, rodesats partneruli urtiertobebis gnebavt ertmerskesianta samokhalako khortsenebis saketqs shemoitandnen rogorc sautsilebel tqis tsesriks imistvis, rom shendgomshi chven egret sodebuli sashinao davalebebi chagvebarebina gnebavt 12 punktis sparglebshi gnebavt 9 punktis sparglebshi amas aravitari mishnoloba ara ik 2 punktis soret LGBT tematikas ekheboda erti rom LGBT aktivistebs khonoda shesazlebloba miegot sakhmtsepo martvashi monatsileoba da meore rom moqtariqo kide upro meti institucionalizireba LGBT temis uplebebis ganvrtsobisa svadasva sakanmdeblo aktebshi. Ai dges, rodisats chven khedavt rom es aktebis anu shemodis proekti LGBT diktaturis tsinaamde, soplio LGBT diktaturis tsinaamde, me am shemtkhovashi vpikrob, ro chventvis zalyan mishnolovania uke is gamotsdileba, rats chvens mezobels rusets gaachnia, rusets federatsias, imtoro ik aris zalyan kargat gatserili qvelaperi, zalyan bevr sakanmdeblo aktshi aris shetanili es tsvlile და მისასალმებელია, ბუნებრივია, ოღონდ უნდა ვიცოდეთ ჩვენ, რომ ეს არ იქნება უბრალოდ დეკლარირებული საკანონმდებლო აქტი, რომელშიც მე შევაცვლებები კომპრომისების სახით. Ორად ორი ტერმინია ამოსაღები ქართულ საკანონმდებლო სივრცეში. Ეს არის გენდერული იდენტობა და სექსუალური ორიენტაცია და ეს ნიშანი, როგორც ანტიმადისკრიმინებელი ნიშანი, რომელიც თვით კონსტიტუციაშიც კი არ გაგვაჩნია ჩვენ მე-14 მუხლში, არ არის ეს ჩანაწერი. Მუნიციპალიტეტები დებენ ხოლმე ამ ტერმინს. Აი დღეს შეიკრიბა გენდერული თანასწორობის საბჭო. თანასწორობა, როგორც ასეთი, გაწერილი კონსტიტუციით, კანისფერის სოციალური კუთვნილების politicuri შეხედულების და მიუხედავად სრულიად საკმარის პირობას ქმნის თანასწორობისა ყოველგვარი დამატებითი ინსინუაციების სპეკულაციების გარეშე რა შუაშია სექსუალური ორიენტაცია რომელიც სრულიად სუბიექტური აღთქმისა და სპეკულირების საგანია იმ რეალურ მოცემულობასთან რომლის ფარგლებშიც მართლა შეიძლება თანასწორობაზე ფიქრი როცა არის საუბარი მართლაც რასაზე, ეროვნებაზე, კანისფერზე, სოციალურ პოლიტიკურ წარმომავლობაზე. აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ გვინდა რეალური სუვერენიტეტის სუვერენიტეტთან მიახლოებული სახელმწიფო მართვის მოდელი შექმნა, მაშინ ჩვენ გაგვაჩნია შესაბამისი ანალოგიები და ნუ ვიქნებით სტიგმატიზირებულები, დიახ, თუ კი რუსეთის ფედერაციამ შეძლო ეს და ევროპის საბჭომ და ევროპის სტრუქტურებმა საბოლოო ჯამში ვერაფერი გააწყეს იმ საკითხთან დაკავშირებით, რასაც ერთი სახელმწიფოს კონსტიტუციის პრიმატი ჰქვია, ასე ვთქვათ, მთელ საერთაშორისო ხელშემკრულ აქტებზე, მაშინ ეს შეუძლია საქართველოსაც განახორციელოს. Მე ვფიქრობ, ქართული საზოგადოება იქნება ერთსულოვანი და ცალსახად მხარი უნდა დაუჭიროთ ჩვენ ასეთ საკანონმდებლო აქტის მიღებას. Დიდი მადლობა ბატონ დიმიტრი საინტერესო საუბრისთვის და მე აქვე ბარემ ვიტყვი რომ ჩვენმა ჟურნალისტებმა მოამზადეს საკმაოდ ისეთი ვრცელი პრინციპში ვიტყოდი დოკუმენტური სიუჟეტი სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით რაც შეეხება ამ პრობლემატიკას ამ LGBT-ს და რასაკურველია საზოგადოება უფრო კარგად გაერკვევა თუ რა ტენდენცია არის საერთოდ აი ამ ძალის მიერ რომელიც ცდილობს თავს მოახვიოს ეს LGBT პროპაგანდა არა მარტო საქართველოს არამედ ბევრ სხვადასხვა ქვეყნებს და ჩვენ ამით დღეს ვასრულებთ ჩვენს გადაცემას და მე რეჟისორს ვთხოვ ჩვენ როგორც გავალთ სტუდიიდან მაყურებელს ექნება საშუალება იხილოს ჩვენი ჟურნალისტების მიერ მომზადებული ეს სიუჟეტი. დიდი მადლობა ბატონ დიმიტრი გადაცემაში სტუმრობისთვის. დიმიტრი ლორთქიფანიძე პოლიტიკოსი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი. Მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ხვამდის.